როგორ უნდა განვათავსოთ ნივთი გასაყიდად აუქციონზე. პირველ რიგში ვამოწმებთ ბალანსს. აქან ამატებთ თანხას, მაგრამ მე უკვე დავავდე განცხადების თანხა. ვაჭერთ sell items და ვამატებთ ფოტოებს გასაყიდი ნივთის. ამ შემთხვევაში მე მსურს ამ კონკრეტული ლოსიონის გაყიდვა, რომელიც მქონდა ვიდეოში ნახსენები. ვუთითებ, რომ მზად ვარ ერთ თეთრადაც კი გავყიდო. აქ ჩვეულებრივ ვუთითებ ფასს, მითითებული ფასის მხოლოდ 1%-იდან დაიწყება გაყიდვა და ამ შემთხვევაში ლარიდან დაიწყება ამ ნივთის გაყიდვა. აქ ვუწერ აღწერას, რა ნივთიც არის. შემდგომ კი ვუთითებ უშუალოდ თარიღს აუქციონის, მე მაქსიმალური 6 დღე ავირჩიე, აქ სახელწოდებას ვუწერ პროდუქტის და აქ უკვე შემყავს პირადი შემყავს, ესე იგი აქ ტელეფონის ნომერი, ქალაქი და მისამართი. როგორც კი შევიყვან ტელეფონის ნომერს და მისამართს, ვუთითებთ ახალია, ძველია თუ ნაწილებით, ანუ გამოყენებული თუ ახალია, ვუთითებთ კატეგორიას და ვუთითებთ მისამართს. და ისიც, ნივთი ატვირთულია გასაყიდად აუქციონზე. წარმატებებს გისურვებთ.